სამყაროთულ შოუ დაბრუნდა. Cartul News ახალი პერსპექტივები გამოუშლიდა. Ეს სასიამოვნო სიახლე კი ბათუმში გამართულ ნივრის კონფერენციაზე გამოიკვეთა. კონფერენცია ჩვენი სპეციალური კორესპონდენტი უმშვენიერესი ელენე კასრაძე დაესწრო. ელენე, გვითხარი რაიმე ამ ახალი ამბის შესახებ. Ia haleco, soplio business-ის ელიტამ თავი ბათუმში. Ქართული ნივრისადმი მიძღვნილ კონფერენციაზე მოიყარა. Ბათუმის საერთაშორისო კონგრესი მასპინძლობს ქართული ნივრი მსოფლიოს. 30 ქვეყნის მეცნიერ მუშაკი და მეწარმე ნივრის მოყვანის ტექნოლოგიასა და მის პოპულარიზაციაზე ქართულ კოლეგებთან ერთად ისაუბრებს. Სავარაუდოდ ზაფხულისთვის ჩვენ გვექნება სრული სურათი, თუ რამდენ ხანში შესაძლებელი იქნება ჩვენს ქვეყანა იყოს არა იმპორტიორი ნივრის, არამედ ექსპორტიორი. ჩემი ინფორმაციით დაახლოებით 6000 ტონა ნივრის ნიორის იმპორტს განხორციელებს საქართველო. O, ძალიან საინტერესო კონფერენცია. Ელენე, შენ თუ ესაუბრე კონფერენციის დელეგატებს? Ერთი ორს ვერ საუბრე, მაგრამ დიდხანს ვერ. Მაგას არ აუშავს. Მთავარია რომ პოტენციალი გვაქვს დიდი. Იახ, აქ უკვე დიდი ბიზნეს გაერთიანებაც დაფიქსირდა. Apple და ქართული ნიორი გაერთიანდნენ და შექმნეს ახალი კონსორციუმი, რომლის ლოგოც ჩაკვეჩილი ნიორი იქნება. Da, ეს mega კომპანია ალბათ მალე მსოფლიო ბაზარსაც შეუტევს, ხო? Რა თქმა უნდა, ალეკო. ქართული ნიორი მალე ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამოჩნდება და მსოფლიო ბაზრებიდან საბოლოოდ განდევნის ქართულ კარალიოკს. Ახ, ფთოვანებული ვარ, ელენე. Თვითონ კონფერენციაზე რა სიტყვი, რა ღონისძიებები გამართა კონფერენციის ფარგლებში? Კონფერენცია მართლაც დაუვიწყარი იყო. Oficialuri biznes shekhvedris shemdeg gaimarta poeziis sagamo, romelzets Niors mieezqna 20 leksi da 40 poema, kholo ertma aghftovanebulma poetma shekhqira kidets. Va, ram tsaria da atkbia. Idi madloba Elen, shen dauvizqari iqavi. Es iqo chveni spetsialuri korespondenti umshvenieresi Elene Kasradze.